ქართული ოცნების ლურჯიანის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი მანანა ბერიტაშვილი და კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელი სოფელ ველისციხეში მოსახლეობას შეხვდნენ. მათ ველისციხის მოსახლეობას ბიძინა ივანიშვილის მიერ სტიქისგან დაზარალებულთათვის ბიუჯეტში 80 მილიონი ლარის გადარიცხვის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. ადგილობრივებმა სტიქით მიყენებული ზარალის შესახებ სპეციალური კითხვა არის შეავსეს. ეს 80 მილიონი არ არის. მოვედით რომ რაღაცნაირად თქვენთან ერთად ვაიძულოთ ეს ხელისუფლება რომ ის ფული რაც თქვენ კანონიერად გეკუთვნით და თქვენს გამო ბიძინა ივანიშვილმა გადაურიცხა სახელმწიფოს მოვიდეს თქვენა. ეს ფული საკმარისია იმისთვის რომ ნორმალურად შეკეთდეს სახლები იმისათვის რომ ადამიანმა იცხოვროს იმ სახლში და არა უბრალოდ წვიმა არ ჩამოსდიოდეს. რაღაც ნაწილმა მოსახლეობის ჯანმრთელობის ზიანიც მიიღო, იმიტომ რომ სახლი რომ ჩამოენგრა ან ხე ჩამოუვარდა თვითონაც დაზიანდა.